ღირსმა მამა დავით გარეჯელმა სამოღვაწეო თავდაპირველად მისი სულიერი მოძღვრის, წმინდა იოანე ზედაზნელის ლოცვა კურთხევით თბილისი აირჩია. წმინდა ბერლუკიანისა და რამდენიმე მოწაფესთან ერთად ქალაქის დასავლეთით მდგარ მთის ფერდობზე გამოქვაბულში დასახლდა და იქვე პატარა სამლოცველო მოაწყო. ბერები მთელ დღეებს ლოცვაში ატარებდნენ, მათთან აღსარებისთვის მრავალი მორწმუნე მიდიოდა. ღირსი მამა დავით გარეჯელი უსმენდა მათ და სინანულისა და შენდობისკენ მოუწოდებდა. ხუთშაბათობით კი საქადაგებლად ქალაქში ჩადიოდა. წმინდანის ლოცვით გამოქვაბულთან ახლოს წყარო ამოხეთქა, რომლის წყალობითაც მრავალი ადამიანი სნეულებისა და უშვილობისგან განიკურნა. მოგვიანებით წმინდა მამამ ბერლუკიანესთან ერთად დატოვა ქალაქი და განდეგილთა წესისამებრ დამკვიდრება ისურვა. ამისათვის მან კახეთში გარეჯის უდაბნო ამოარჩია და კლდეში გამოკვეთილ პატარა გამოქვაბულში სენაკი მოაწყო. უფლის მსასოებელი წმინდანი მთელ დღეებს ლოცვაში ატარებდა და მრავალ სასწაულს აღასრულებდა. ერთხელ ამ პროცესს თავად მონადირეები შეესწრნენ და წმინდანის მოღვაწეობის შესახებ ამბავი ხალხში გაავრცელეს. ასე გაემართნენ ქრისტეს ტკბილი უღლის ტვირთვას მოწადინებული ადამიანები მოღვაწეთა უდაბნოსკენ. წმინდა ბერმამად კურთხევა მისცა კლდეში სენაკები გამოეკვეთათ და წესად შემოიღო, რომ მათთან დასახლების მსურველს სამი წელი განმარტოებით უნდა ეცხოვრა. ბევრი მათგანი გამოსაცდელი ვადის შემდეგ აღარ ბრუნდებოდა უკან, განდეგილობას ირჩევდა და სიცოცხლის ბოლომდე თავის სენაკში ცხოვრობდა. ასე იზრდებოდა მეუდაბნოე ბერთა რიცხვი. ბერმალუკიანემ გარეჯის უდაბნოში ნათლისმცემლის სახელობის მონასტერი ააშენა. წმინდა დოდო გარეჯელმა კი დოდოს რქა. გარკვეული პერიოდის შემდეგ დავით გარეჯელმა წმინდა ადგილთა მოლოცვა გადაწყვიტა და რამდენიმე ძმის თანხლებით წმინდა მიწისკენ გაემართა. როდესაც ღირსმა მამამ იერუსალიმი იხილა მადლობის ნიშნად, ჯერ ხელების ზეცად აღაპყრო, შემდეგ კი მიწაზე დაეცა. ღირსი მამა ქალაქის კარიბჭესთან მხურვალედ ლოცულობდა, მაგრამ შესვლის ღირსაც არ მიიჩნია თავი და სანამ მისი მხლებლები იერუსალიმის სიწმინდეებს მოილოცავდნენ, ქალაქის კარიბჭესთან მხურვალედ ლოცულობდა. წმინდანმა მადლის ქედიდან დიდი რწმენით სამი ქვა წამოიღო. იმ ღამით იერუსალიმის პატრიარქ ილიას უფლის ანგელოზი გამოეცხადა და უთხრა: მოიწია ვიდრე სახლად ჩემამდე საკუთარი მონაჩემი დავით და სარწმუნოებითა მისითა წარიღო სრულიად მადლი იერუსალიმისა. პატრიარქმა მალე მსრბოლი დაადევნა ღირს მამას და მისი პირით ამცნო უფლის ნება. ერთი ქვა წაეღო, ორი კი დაებრუნებინა, რათა ქრისტეს ქალაქს მადლი სრულად არ მოხკლებოდა. წმინდანმა მართლაც დაუბრუნა იერუსალიმს ორი ქვა, ხოლო მესამე გარეჯში დაბრუნებულმა ეკლესიაში დაასვენა. სიწმინდისთვის პატივის მისაგებად უდაბნოში უამრავი ხალხი მიდიოდა. ღვთის ნებით ქვა სასწაულმოქმედი ძალით აღივსო. მისი შეხება მლოცველებს უკურნებელი სენისგან კურნავდა. ეს ქვა დღემდე არსებობს და მორწმუნეებს მისი მოლოცვის საშუალება პერიოდულად ეძლევათ. როდესაც ღირს დავით გარეჯელს უფლისგან ეუწყა, რომ მალე ზეციურ სავანეში განისვენებდა, მოიხმო უდაბნოში მცხოვრები ძმები და უთხრა: ნუ შეძრწუნდებით და ნუცა აღშფოთდებით, არამედ უფროს ხა განტკიცდით და გამძლავრდით. შემდეგ წმინდანი ეზიარა ქრისტეს წმინდა სისხლსა და ხორცს და მშვიდობით მიაბარა სული უფალს. წმინდა დავით გარეჯელი მოწაფეებმა იმავე სენაკში დაკრძალეს, სადაც მრავალი წელი გაატარა. მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში დაფუძნებული გარეჯის მონასტერი მალევე გახდა სულიერების უდიდესი კერა და მან საქართველოში ქრისტიანული სარწმუნოების გამტკიცება შეუწყო ხელი. კლდეში ნაკვეთი სამონასტრო კომპლექსი კი, რომელიც გარეჯის უდაბურ კალთებზე კილომეტრობით არის გადაჭიმული, თავისი სულიერებით, სამშენებლო ხელოვნებითა და ფერწერის მაღალი მხატვრული ღირებულებით მნახველს დღესაც განაცვიფრებს.